მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ჯარჯი. დღეს კი მივდივართ ერთი უმშვენიერესი მანქანის გადასაღებად Nissan 350Z. სანამ ვიდეოზე გადავალთ, თხოვნა გამოიწეროთ არხი, მოიწონოთ და გააზიაროთ ეს ვიდეო. მე ვარ თემო თუთბერიძე, ეს არის ჩემი Nissan 350Z. გაკეთებული ძრავში არაფერი არ არის, უბრალოდ ვიზუალურად შევავლე ხელი როცა ვიყიდე, ანუ ეს ტუჩი, დისკები, უკან სპოილერი, ფარები და ეს პატარა დეტალები, მაგალითად აი ესეც ჩემი დაყენებულია. ეს არის ჩემი მე-13 მანქანა. ხშირად ვიცვლიდი მანქანებს, მაგრამ ბოლო გაჩერება რატომღაც ეს მომიწია, იმიტომ რომ ძალიან მომეწონა. წელიწად ნახევრია დაახლოებით ეს მანქანა მყავს, შემომჩა და მომწონს და ვერც ვფიქრობ გაყიდვას ამ მანქანას. ესე იგი ეს მანქანა არის 2002 წლიანი ავტომატიკა. შესაძლოა საკმაოდ გამძლე დარობკა აქვს. ფაქტიურად არ ფუჭდება. რაც შეეხება წვას, რაც არის ყველასთვის საინტერესო თემა, თუ წყნარად ვივლით 13-14 და თუ ცოტა ხისად ვივლით ძალიან ბევრი 30-40. რაც შეეხება მოვლას, სჭირდება ხარისხიანი საწვავი და ხარისხიანი ზეთი. თუ ასხავ 5-30, ზეთლი დაახლოებით 4000-ზე, მაგრამ თუ ისე მოხდა რომ 4-5 თვეში ვერ გავიარე ეგ, მაინც ვცვლი დროიდან გამომდინარე, ანუ არ ველოდები მთლიანად კილომეტრაჟობის შევსებას. მანქანის ინტერესი ბავშვობიდან მქონდა, ღრმა ბავშვობიდან შესაძლოა. როგორც კი მომეცა საშუალება, მოკლედ, როდესაც პირველი მანქანა შევიძინე, იმის მერე სულ მაინტერესებდა ყველა მოდელი და ძალიან ბევრი მოდელი მყავდა. თითქმის ყველა. მაგრამ საბოლოოდ კიდე გავნმეორდები, რომ ეს მანქანა, ამ მანქანამ ისე მომეწონა თავი, რომ სხვაზე აღარ ვფიქრობ ამ ეტაპზე. არა, ამ მანქანას ვიყენებ გასართობად და შაბათკვირის მანქანა უფრო არის საკატაოდ. ისე რომ ვაწვალო და რაღაცა შეჯიბრზე გამოვიდე, ეგეთი გეგმები არ მაქვს. უბრალოდ ლამაზი მანქანა, რომელთაც მომწონს გადაადგილება და განსხვავებულია, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემთვის და პრიორიტეტული ამ შემთხვევაში. ეს მანქანა როცა ვიყიდე, ეს დისკები არ იყენა. გადავწყვიტე რომ ბორტიანი უნდა დამეყენებინა და შესაბამისად მოვძებნე ეს დისკები. თან ფერშიც მე მგონი ამ მანქანას უხდება და მე მომწონს რა. ავსებს კარგად კრილოებს. 18-იანი ვორკმეისტერები 9.5 და 10.5G, ოფსეტი 22. საბურავებს რაც შეეხება უკან მიყენია 285-35-ზე და წინ 55-40-ზე. საშუალებათაც ცოტა რთულია ეს უკანა ზომა და ფასებიც მინიმუმ 300 და 400 ლარი ღირს და ამიტომ ხშირად საბურავების განადგურება მთლად კაი იდეა არა. ანუ ამ მანქანის აწყობა საქართველოში წარმოვიდგინე როგორია. ყველაფერი უნდა გამოიწეროს ზოგადად რამე რო გაგიფუჭდეს. ვიზუალურად რო რამე გაგიფუჭდეს, აქ ვერაფერს ვერ იშოვ. ჩემს წვლის რაც შეეხება მანქანასთან დაკავშირებით, ეს არის მხოლოდ ვიზუალური მხარე და შიგნით რასაც ვხედავთ ეს დაჩიკები და სხვა აუდიო სისტემა ქარხნულია და არაფერი არ გამიკეთებია სხვა. ტუჩი, წინ საჰაერო, უკან დაგთელი გამოვწერეთ, რესტაილინგის ფარებიც მე დავუყენე და ასევე დიფუზორი და ნისმოს გვერდზე დამატება. ეხლა პრინციპში ვფიქრობ, რომ გვერდზე კარნიზების დამატებაც დავაგო, რომელიც
მქონდა აქამდე და არ მომეწონა და ვფიქრობ, რომ სხვანაირი დავა. ასევე ამ მანქანაზე მიყენია რეგულირებადი დაკიდების სისტემა, წინ ცოტა ხნის წინ დავწიე და უკან ყოყმანობ, იმიტომ რომ გადასასვლელებზე შეიძლება თლად კარგად ვერ გადავიდე და ამიტომ მირჩენია რომ ესე დავტოვო ამ მდგომარეობაში. მანქანის გაკეთებასაც შეეხება ეცრავები დიდად არ კეთდება. ანუ არ ამოდის ბევრი ცხენი და ამიტომ მე პირადად მირჩენია რომ სტოკად დავტოვო და არ შევეხო არაფერს მსგავს თემაში. ხო, ძრავის გაუხსნელად რთულია ამ მანქანაზე ისეთი ცხენის ამოღება, რომ ღირდეს რეალურად. ამიტომ უბრალოდ შეგვიძლია გამშვები და შემშვები დავაყენოთ სპეისერი ძრავის და უკვე სადღაც ალბათ 300 ცხენამდე ექნება. რაც ასევე საკმარისია. იმიტომ რომ რაც აქ რეალურად მაკმაყოფილებს ახლა 296 ცხენი და 370-მდე ნიუტონი მეტრია, რაც სასრიალოდ და გასართობად ჩემი აზრით კარგია ნამდვილად და საკმარისია. მანამდე რაც შეეხება, ყველა სპორტული მყავდა თითქმის და კუპეები ძირითადად. რაღაცას 4 კარებიანს ვერ ვამუღამებ და შესაბამისად საბოლოო გადაწყვეტილებას კუპე და ორკაციანი აღმოჩნდა. ბევრისთვის ისე ფსიქოლოგიურად რთულია რომ ორკაციანი მანქანა როგორ, მაგრამ შენ რო ყავს არ რო გიყვარს უკვე ეჩვევი იმ ფაქტს რომ ორკაციანია და პრობლემასაც მე პირადად აღარ მიქმნის ეგ ფაქტი რომ მეტი ვერ ჯდება მანქანა. თუ სადმე მივდივართ, გავაჩეროთ ტაქსი და წავიდეთ მაგასის მანქანის. მარტივია. მარტივად გვარდება პრობლემა. ყველაზე მთავარი და მამოტივირებელი რაც არის ამ მანქანის ხალხის ყურადღებაა, რასაც გზნობ ყოველდღიურად და მით უმეტეს ბავშვებს მოწონთ ძალიან. ვფიქრობ, რომ ყველა ავტომოყვარულს, რომელსაც მანქანების მიმართ რაიმე სიმპათია გააჩნია, არ შეიძლება რომ ეს მოდელი არ მოწონდეს. კამერას ყოვჩან ვარ ისე რომ ვინ დავკარგე და რაღაცები რო ეს რა ბიჭი გამიქცა და ეს არის მარტო წინა რესტაილინგის ფარი. აი BMW-ს დანოში კეტავს რულს, სრულ დავკეტ. ხო, სხვადასხვა 36-ის მოყვარული ვიყავით, მე და აგერ ჩემი ძმაკაცის და 4 მყავდა. 4-26. ნერვიულ. ვოტეტა. ეშიო. როდის დამიტოვები ხარ, ეხლა სხვა უნდა წამომიყვან და ღირსი.